ვირჩევთ მეგობრებო საძინებლებს და წავიდა. მთლა ისეთი სასწაული დედოფლური. მეორეზე. ნორმალურია კი ბატონო. ძალიან მომწონს, ძალიან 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 მაგარია. მართლა ოღონდ პირველზე. მოდი თუ გინდა. კაი. ეს სადღაც სადმე აი პლაჟზე, რაღაცა სასტუმროში, ზღვის სანაპიროზე და კაი, მეხუთეზე იყოს. მოდი ახლა შენ. ეგრევე, ხო? მგზონს ლამაზია კი, კარგი ეს ძალიან ძალიან ძალიან. ეხლა მე. ეხლა შენ. აი, ზღაპრულია, ძალიან ზღაპრული პრინცესურია. ხა ჩემი ჯერია. ძალიან კარგია. High tech. მეექვსეზე. ნუ ცუდი ადგილები აღარც არის უკვე, უფრო სწორედ კარგი ადგილები აღარ არის და ცუდი არ არის ეს კარგია, ამიტომ მაინც მეშვიდეზე დააყენე. აუ მომწონს. აი აქ იცით რას წარმოვიდგენ? გარეთ რო დაუშვათ თოვლი მოდის, სადმე ტყეში ხარ, ძალიან დათოვლილია და დილით გაიღვიძებ და თოვლი მოდის. და უყურებ ამ ყველაფერს. ძალიან საყვარლობაა და ბოლო მეცხრე შენ დარჩა. სწორი ადგილი, ზუსტი ადგილია. ზუსტად იქა ხარ, სადაც უნდა იყო ჩემო მეცხრე ადგილო. ამიტომ მეგობრებო, რა გვინდა? ბევრი ლაიქი. ლაიქები. ანუ 500 ლაიქი თუ იქნება, აუცილებლად იქნება მეორე ნაწილი. კომენტარებში, კომენტარების გარდა შეგიძლია საჩუქრები ან სტიკერები, როგორც გინდათ ისე დაუძახეთ მოკლედ ქოინებით რასაც ყიდულობთ, ის დაგვიწეროთ კომენტარებში. ეხლა ახალი ფუნქციაა და შეგიძლიათ ქოინებით საჩუქრებს რომ ყიდულობთ, იქ ჩაგვიგდოთ, ასე რომ გამოიწერეთ და რა თქმა უნდა გაგვიზიარეთ და პაკა!